heads gone. Მოგესალმებით. ვინ ხართ ესეთი ამდენი ლამაზი გოგო, ამდენი ნიჭიერი? წეროები. წეროები. გიყურებთ ახლა და ერთმანეთზე ლამაზები ხართ. ეს იყო ნამდვილად შოუ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მე ვარ უაღრესად კმაყოფილი და ბედნიერი რომ გხედავთ დღეს. მადლობა. დიდი მადლობა. და რატომ წეროები? 2008 წლის ომის შემდეგ ყველა დენთა დასახლება წეროვანში გადმოგვასახლეს. უი, რას ამბობ? წეროვანი, წეროები. აა, თქვენ წეროვანიდან ხართ, ესე იგი. ამაც დედები ხართ? აა, შეიძლება ბომბები ჩვარა, ნუ სახლები დაკარგეს, იმიტომ რომ დაუბომბეს და გაანადგურეს. ყველაზე უფროსი რომელია თქვენგან? კენ ხარ? რამდენი წლის ხარ? 14. ნუ ესე იგი რამდენი წელი გავიდა? ალბათ არც გემახსოვრებათ, ხო თქვენი? როგორ არა, ყველაფერი მახსოვს. მართლა? დეტალურად მახსოვს ყველაფერი. ოგვისტოს 2, ყველას თავისებურად ახსოვს. მაშინ 6 წლის ვიყავით. ბავშვები აზარს ვთამაშობდით. ახალგორში ტანკები შემოვიდნენ. მამამ თქვა, ცუდი ამბავი ხდებაო. ძალიან შემეშინდა. პანიკა იყო. გამოვიქეცით. ბებია ჩემი იქ დარჩა. ჩემი ძაღლი ვერ გამოვიყვანე. ეხლა ჩემ სოფელში რუსები არიან. ყველაფერი მახსოვს. Some hand in hand, and some gathered together in bands. The bleeding hearts and the artists make their stand. აქ რომ ჩამოვედით, ყველა სახლი ერთნაირი იყო, ერთფეროვნება იყო. რაღაც кошмаრივით იყო ჩვენთვის და ნანალა კივე გვეგუებოდით იმ ფაქტს, რომ აქ უნდა აგვეშენებინა ჩვენი მომავალი. ერთადერთი მიზანი გვაქვს, რომ ვიყოთ წარმატებული იქ, სადაც ვართ. აქ გადმოსვლის დღიდან იმაზე ვფიქრობთ, თუ როდის დაუბრუნდებით ახალგორში და დღემდე გვაქვს იმის იმედი, რომ ჩვენ თუ დღეს არა, მაგრამ ხვალზე 1 წლის მერე, ან თუნდაც 10 წლის მერე დაუბრუნდებით იქ. ყველას აქ იმედი. ჩემო საყვარლებო, ეხლა გიყურებდი და ვიმახსოვრებდი თითოეული თქვენგანის სახეს.
თქვენ ხართ საოცარი ფანტასტიკური ბავშვები. უბრალოდ, არ ვიცი, ახლა სამწუხაროდ თქვენი ცხოვრების რაღაც პირველივე ეტაპზე შეეჯახეთ ამ ძალიან დიდ უსამართლობას, მაგრამ იცი რა, ამან შეიძლება დაგვანგრიოს, ან ამან შეიძლება გაგვაძლიეროს, ხო სწორია? რადგან მთელი ცხოვრება წინ არის, მე ვფიქრობ, რომ ამან ჩვენ პირიქით უნდა გაგვაძლიეროს. ერთმანეთი გვაძლიერებს. მე როცა თქვენ გიყურებ, მაშინ ვარ ამაყირო, მეც თქვენ გვერდით ვარ ქართველი. მინდა მე თქვენთან მოვიდე ახლა და სოფელი რაცა ხონდათ, ახლა დაკავებულია ოკუპანტები. ვინ დაიკავა? ოკუპანტებმა. ყველა ჩვენ თანამემამულეს და მთელ მსოფლიოს უთხრა, რომ რუსეთი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არის ოკუპანტი და მინდა ყველას ერთად გჯეროდეს, რომ თქვენ აუცილებლად დაბრუნდებით სახლში. ერთი სათხოვარი. აბა. სელფი შეიძლება თქვენთან? რა თქმა უნდა. აბა, ვეტევით ყველა. დიდი მადლობა. ოქროს ბავშვები ხართ. ისე უბნები შენ? შენ მოგეწონა? კი. მე მინდა რომ დღეიდან თქვენი ცხოვრება შეიცვალოს და მინდა რომ თელმა საქართველოს გაგიცნოთ ისეთი მაგრები როგორებიც ხართ. ა, უი, ა! ძალიან კარგები ხართ. 1 2 3.